უსმენ და წასვლის გარაფის არ მისმენ. მაშინ არჩენები რაღაც საჭირო იყო. თუ იმანი ფილმი მოდიო. უნდა დარჩეს ხო? ახალ მიდის, ესე იგი ხელახლა მოხდება კიდევ არევდარება ხელახლა უნდა დაალაგდეს პოლიტიკა საქართველოს. უნდა განსაზღვროს მან ბოლო-ბოლო კურსი, საერთ ვიდეოა ჩვენ. საქართველო და ისე უნდა წავიდეს. მე შევწვი სააკაშვილს და ისე წავალო ეძახი, მაგრამ სააკაშვილს და დასავლეთ შევწვი, ესე უნდა შეცვლოს მან კურსი, ხო? მაშინ ავიაროს თქვა, ყველაფერი ხაუხსნა და ისე წავიდეს. მაგისი მოსვლა და წასვლას არაფერი არ არის. აქ რა არის, წი, აქ ფული მოვიდა, ფული წავიდა, მეტი არაფერი. ხალხმა მისახმა ფულს და არა იმანი. არ უნდა წავიდეს. მანამ სანამ ხალხის დანაპირებს არ შეუსრულებს. ის რაც დაპირდა და მოატყუა. ახლა შუა გზაში და დატოვება ნამდვილად არ იქნება მისი სწორი საქციელი. რო ამბობს, რომ თუ წინააღმდეგობა იქნება, ორ თვეში და სამ თვეში წინააღმდეგობები მოეწყოს იქნება. ჯერ მიგაქციოს ყურადღება იმ ხალხს, ვინც ამ კუთხეშია თუ სხვა კუთხეშია და ძალიან გაჭირვებულები არიან. რაც რო შეპირდა, შესრულება 1% არაფერი არ გაუკეთებია. არასოდეს არაფერი გაუკეთებია მოსვლის დღიდან დღემდე. მარტო ლანძღვა ხალხის ჟურნალისტების. აი ჩემი აზრით, იმიტომ აპირებ წასვლას, რომ მან ბევრი საქველმოქმედო საქმიანობა და კარგი პროექტები აქვს დაგეგმილი და პრემიერ-მინისტრობა შეიძლება ხელს უშლის იმას, რომ ბევრი კარგი საქმე გააკეთოს, მე ასე ვფიქრობ. და იმიტომ რომ ყველა ხალხისთვის რაღაცა არის დაფიქრებული, ალბათ ძალიან ბევრი საინტერესო, რომელსაც აქამდე ახორციელებდა, თუნდაც პოლიციას, ეკლესიებს აშენებდა, რა ვიცი, ძალიან ბევრი რაღაცა იყო. და დღეს ახლა რომ ინდივიდუალურად ეს განახორციელოს, ცოტა შეუძლებელია. მე ასე ვფიქრობ, რომ წასვლით უფრო მეც გააკეთებ, ვიდრე აქ. მაგრამ ჯერჯერობით მაინც დასალაგებელია და რამდენად ეფექტური იქნება მისი წასვლა, მომავალი გვიჩვენებს. არ უნდა წავიდეს, რომ ხალხს იმედი ქონდა და რაღაც. ჩვენ ვენდობთ მაგალითად მაგ ადამიანს, ყველანაირად, ვინ წავიდეს, ვინ არ წავიდეს, მიხედავს მაინც ამ ყველაფერს და გაართმევს თავს.